ჭიათურაში ახლადგახსნილი კლინიკით ვერ სარგებლობენ. Მოსახლეობა მაღალ ფასებსა და დაბალხარისხიან მომსახურებას უჩივის. საავადმყოფო, რომელიც პრეზიდენტმა 2011 წლის ბოლოს გახსნა 25 საწოლიანია. Და ეს მაშინ, როდესაც რაიონის ძველი საავადმყოფოები 250 საწოლზე იყო გათვლილი. 10-ჯერ ნაკლები საწოლი და 5-ჯერ ნაკლები დასაქმებული, ასეთია ჭიათურაში სამედიცინო რეფორმის შედეგი. პრეზიდენტის მიერ საზეიმოდ გახსნილი საავადმყოფო ადგილობრივებისთვის ხელმიუწვდომელია. ჭიათურელები მაღალ ფასებსა და დაბალხარისხიან სამედიცინო მომსახურებას საუბრობენ. ნუ გამიშინე 4-ჯერ. და ერთი პატარა ტაბლეტი მომწეს წნევის. და 85-რას გადაიხსნითო. Ну, уже раньше где вы хоть 85 წლებში გაშინჯიშაში მე მომწარე. 85 ლარი ეიგეს თაბაშირის დადებაში და მეორე დამკირდა დადებაში თაბაშირით. სადაზღვევა კომპანიების ირაოსა და GPI-ის წარმომადგენელი კი აცხადებს, რომ ჭიათურის საავადმყოფოში ფასები მოსახლეობის შესაძლებლობის გათვალისწინებით დაწესდა. თქვა ექიმთან ვიზიტი, ექიმის დასინჯვა 20 ლარი ის ეს სიმბოლური თანხანდახან ეს 20 ლარი სასაცილოა ექიმისთვის, იმიტომ რომ არანაზღაურებს მნიშვნელოვანს მოსახლეობის ცხოვრების დონიდან გამომდინარე დაავადებებია შესაძლებელია შეგვიძლია. სამედიცინო მომსახურების პრობლემა განსაკუთრებით მწვავე მათთვისაა, ვისაც სადაზღვევო პოლისი არ აქვს. ასეთი კი ჭიათურაში საკმაოდ ბევრია, რადგან სადაზღვევო პოლისით მხოლოდ დასაქმებულები და სოციალურად დაუცველები სარგებლობენ. ჩვენი ქალაქისათვის აი ამ ახალმა 25 საწოლიანმა სამომწყოფო ვერავით არის შვება და ვერავით არის განსაკუთრებული ახალი ვერ შემოიტანა ჯანდაცვის მხრივ პირიქით გაუარეს და სისტემა მემართულია ძირითადად რაც შეიძლება მეტი თანხა ამოიღონ ამომწყოფისაგან. ჯეო ჰოსპიტალში საშენებულმა ახალმა სამედიცინო ცენტრმა ჭიათურაში მოქმედი სამი საავადმყოფო ჩაანაცვლა. შედეგად 55000 მაცხოვრებლიან სამრეწველო ქალაქს 250-იანის ნაცვლად მხოლოდ 25 საწოლიანი სამედიცინო ცენტრი ემსახურება.